Kutaisi Centralur Moedanze Mocqobili Aktsiit, Romlis Motkhovnats, Ara Gazproms, Ara Okupatsiasa, Ara Samtorobo Organizatsia, Europa Chveni Sakhlias Tsarmomadkenlebi, Mozdraoba Daitsavi Tavisuplebas Motkhovnebs, Uertsdebian da Ujeben Khans. Saprotesto Aktsiebi Sakartveloshi Gazpromis Shemosvlasa da Shesabamisat, Rusuli Gavlinebis Gazebis Saptres Ukavshirdeba. Საქართველოში მოსახლეობის ნაწილს მიაჩნია, რომ გაზპრომის შემოსვლა ქართულ ბაზარზე არ უნდა მოხდეს. გახშირდა აქციები, სადაც ოკუპანტ მეზობელსა და გაზპრომს მოსახლეობა უარს უცხადებს. ჩვენ უერთებით მოძრაობას დაიცავი თავისუფლება, რომელიც პერმანენტულ ხასიათს ატარებს მათი აქციები. ისინი აპროტესტებენ რუსული გავლენების ზრდას საქართველოში. კონკრეტულად ეს აქცია კი გულისხმობს დაუპროტესტოთ გაზპრომის შემოსვლა საქართველოს, რომელიც დიდ საფრთხის შემცვლელია. და ჩვენ ხვალაც გავაგრძელებთ აღნიშნულ აქციას და ზეგ შეუერთებით თბილისში დაგეგმილ აქციას. გაზპრომი ფაქტურად არის იგივე პოლიტიკა, რაც არის ფაქტურად საფრთხეში. ჩვენ საფრთხეში გაგრძელებ ვარ, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ თავისუფალ დამოუკიდებელ ქვეყანაში და არ უნდა დამოკიდებული ვიყოთ რუსულ პოლიტიკაზე და არ უნდა გაგრძელება იყოს საქართველოს იმ ნაწილს, რაც საიდანაც 25 წლისთან გამოვიდა საქართველო. აქცია არა გაზპრომ სხვალაც ჩატარდება და ზეგ თბილისში ქვეყნის მასშტაბით იგივე მოთხოვნებით. აქცია საქართველოს კანცელარიასთან გაიმართება.